უკიდურესად დამწუხრებული ვარ იმით რაც მოხდა. Შეიძლება ვერიგებთ ჩემს სიტყვებს, თუმცა ფიქრობ ჩემი ხმის ტემბრით მიხვდებით რომ ძალიან მწუხარ. Ყველაფერი კარგად იქნება. Გამაგდით, იყავით ძლიერი. Თქვენ არ ხართ მარტო, ბათუმს და მთელ საქართველოს უყარხართ. Ჩვენ თქვენს გვერდით ვართ. Მადლობა და ბედნიერი ვარ რომ ჩემი პატივისცემის გამოხატვა შევძელი. Მე გამოვედი და 20 წუთში მოხდა ეს საშინელები. Snaure bavshe da tavisi tvisebet ra upro katsuri ragatsa upro asaktan ustrebda asaks ne verts vitqi da uplebats armak imetoro me arvits me am sakne specialisti var da satanado samsakhurebi aga amtsodvas men spas veravkide